თქვენ შეკვეთა. ახლა რაც შეეხება აქ არის ამ ბიჭებზე არის ახლა მე არ ვარ ის კაცი რომ ვიღაცას რეკლამა ვუკეთო, ხო? მაგრამ Goodwill-ში არის, Goodwill-ში ჩვენთან ახლოს არის და არის ისი პარი, ხო? ისი პარი არის, სადაც ჩემი ბიჭები დადიან და ჩვენ გვჩუქნით, ვინც ავტომობილებს ყიდულობს ამ სუნამოებს, ხო? და იქ გოგოები ბევრი მუშაობენ და ეს ბიჭები არიან ამ გოგოებზე შეყვარებულები და ყოველ დღე ყიდულობენ 10-15 სუნამო, იმიტომ რომ ავტომობილები რო იყიდება ჩუქნით იმ ადამიანებს და ისი პარს დიდი მადლობა, Goodwill-ის გოგოებს დიდი მადლობა, არც ეს მე არ ვიცნობ, მაგრამ თქვენ ყველა გიცნობთ. ამიტომ ეს ისი პარის სუნამოები კიდევ თქვენ. აი გებე. ახლა ეს მიცუნის. ეს კიდევ ჩემ რძალ სალომეს. რაც შეეხება ეს, პროსტო რაღაცა მომეწონა სურათი და მე ეს შევქმენი თვითონ. უყურეთ. აი ეს მე შევქმენი. უყურეთ, გე ბარკალაია და ეს არის უბრალოდ სიმბოლურად რაღაც ძალიან მომეწონა და ჩემი უშუალოდ არის ჩემი გაკეთებული რა. შეხედეთ რა ხარისხია და რა ვიცი. ესე ახლა დათო. დიახ. მოდი აქეთ და მოიტანე შენი ვაზა. ახლა რას ვაკეთებ? მე ჩემი ვაზით ვარ, ხო ბატონო? შენ ახლა შენი ვაზით მოდი. მოიტანე შენი ვაზა. ახლა ნიცას საჩუქარი და რა არის ეს? უყურე. დაახლოებით 15 წლის უკან, დაახლოებით 15 წლის უკან, აი ეს ვიღაცა მაჩუქა დათო. არ ვიცი ოღონდ სად, ვიღაცა მაჩუქა და ვფიქრობდი რომ აქ მე ჩამიყარა ფული. გაიგე? და აქ ვაგროვებდი 15 წელი, ციხეშიც 6 წელი ხო ვიყავი? 6 წლის განმავლობაში ეს ამ კაბინეტში იდო. და მოკიდება სიმძიმით ნახე, აბა რამდენი იქნება. სიმძიმით ნახე. აი სიმძიმით ნახე რამდენი იქნება. მომეხმარე ერთ-ერთ. დათო, დადევი. გახსენი აბა, აბა ვნახოთ როდინდელი ფულია. მე ეხა იდება უჭველი ძველი ლარიანები და ორლარიანებიც როა, ხო ალბათ? ყურეთ. აუ, რამდენია? ნიცა, ეს 100% არის შენი. გაიგე? შენ რო დაიბადე, იმ დღეს დავიწყე ამის მოგროვება. რამდენი წლის ხარ? 9 წელი, значит? 9 წელი, ხო? ის 6 და პლუს 9 რა. არა, არა, 6 წელი.